შეგანაცემის დასასრულს ტრადიციული რუბრიკა დღის სიტყვა. დღევანდელ მატრიცაში მიღებულ წესს დავარღვევთ და სიტყვათ არსებითი სახელის ნაცვლად საკუთარ სახელს გამოვიყენებთ. და ეს სახელი ვანოა. ამ სახელის ფართო გავრცელების მიუხედავად დღეს მხოლოდ ერთ ვანოზე ვისაუბრებთ. ქართული სახელმწიფოს ხერხემალზე, ნიჭიერ მენეჯერზე და ბოლოს პრემიერ მინისტრზე. ვანო ვერაბიშვილის მინისტრთა კაბინეტის ხელმძღვანელად დანიშნულ ორიო დეკვირის წინ დიდი კამათი გამოიწვია. მოკამათების ერთი ნაწილი თვლიდა, რომ ვერაბიშვილი დააწინაურეს მეორე ნაწილის აზრით პირიქით. თუმცა ორივე მხარე დიდი ინტერესით ელოდა ახალი პრემიერის საჯარო ფიგურად გარდაქმნის პროცესს. შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე ვერაბიშვილი განსაკუთრებული სიტყვაუხვობით არ გამოირჩეოდა. დუმარი ადამიანს კი ყოველთვის მეტი შანსი აქვს ჭკვიანი კაცის რეპუტაცია შეიქმნას. დუმილი, როგორც ცნობილია, ოქროა. და ამ გამონათქვამის ჭეშმარიტებაში ვანო ვერაბიშვილსაც მოუწევს დარწმუნება. კახეთის საინფორმაციო ცენტრის მომზადებული ვიდეორგოლი ნაცვლად აჩვენებს, რომ ვერაბიშვილის ნიჭიერი ადამიანის რეპუტაცია დიდწილად მის ჩაკეტილობას უკავშირდებოდა. მზის შუქზე გამოსვლა მას ნამდვილად აწყინა. 2003 წელს საქართველოში იყო 26000 კაცი დაზღვეული. ხო ეგრეთ? ხო, ფარის. მე მგონი 2003 წელს აქ არავინ არ იყო დაზღვეული, ხო? არა. 2003 წელს საქართველოში იყო 23000 კაცი დაზღვეული. მე არ მგონი აქ თქვენ დაგარი რომელიმე 2003 წელს ყოფილიყო დაზღვეული. არც ერთი დაგარი არ იყო დაზღვეული. 2003 წელს იყო 23000 კადამი დაზღვეული. აი ამ სოფელში არც ერთი კაცი არ იყო დაზღვეული 2003 წელს. მე მინდა ჩემ თავს უსწრულო და თქვენ გისურვო. და შემდეგ მოსვლაზე რომ მოვალო. ჯანდაცვაზე შეკითხვა არ ქონოდეთ. ცოტა უნდა აჩქარდეთ ხოლმე მოსვლაზე, ცოტა მალმალი მოვიდა. რომ მოვალ მე თქვენთან. ცოტა ხერათ. უფრო გაგი. ილფსა და პეტროს თვენდობით მკვლევართა შეფასებით უილიამ შექსპირის ლექსიკონი 12000 სიტყვისგან შედგებოდა. კაცი ჭამია ტომის მუმბო იუმბო წევრი ზანგის სიტყვების მარაგი 300 სიტყვაა. ელაჩკა შუკინაკი სულ 30 სიტყვითაც ადვილად და თავისუფლად კმაყოფილდებოდა. ელაჩკა ლუდაედეჩკა 12 სკამის ავტორების შკალის ყველაზე ბოლო საფეხურზე იდგა. ვანო შესახემ წერლებმა არაფერი იცოდნენ.